сарчанები ტარდება 7 ვითარებაში. Ვითარება არის ნორმალური, ბუნებრივია. Წინსვლა საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების ხრების ყოველი არჩევნების ხრივ ჩვენს ქვეყანაში იგრძნობა. Ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ქვეყანა ნელ-ნელა დემოკრატიულ პრინციპებზე გადადის. Მე ვფიქრობ, რომ არჩევანი ქართველი ერისა და ქართველი ხალხისა სწორედ ეს იქნება. Იგი მისცემს წინსვლას და ევროპული ინტეგრაციისათვის ხმას ჩვენ ქვეყნის მომავალს. სახელი, გვარი და სტატუსი. მამუკა ხრევაზის რაში. მამუკა ხვლიდიანი. Фракция ერთიან ნაციონალურ მოძრაობის თავმჯდომარე თბილისის აკლდამაში.